პოლონეთი საქართველოს მოქალაქეების დეპორტაციას იწყებს. ამის შესახებ პოლონეთის პრემიერ-მინისტრი დონალდ ტუსკი სოციალურ ქსელში განცხადებას აკეთებს. მან აღნიშნა, რომ პოლონეთის მთავრობამ ეფექტურად დაიწყო ქართული დაჯგუფებების დაშლა. მან ასე უწოდა იმ პირებს, რომლებიც არალეგალურად, კანონდარღვევებით ცხოვრობენ პოლონეთში. შეგახსენებთ, რომ 2024 წელს პოლონეთში საქართველოს 1895 მოქალაქე დააკავეს. დაკავებულთაგან 136 სასამართლოს ბრძანებით მოხვდა. გარდა ამისა, 2024 წელს პოლონეთის სასჯელაღსრულების ცენტრებში საქართველოს 322 მოქალაქემ მოიხადა სასჯელი. ასევე, მხოლოდ გასულ წელს მესაზღვრეების გადაწყვეტილებით პოლონეთიდან დეპორტირებული იქნა საქართველოს 2589 მოქალაქე. პოლონეთის ხელისუფლება აცხადებს, რომ ეჭვმიტანილთა შორის ყველაზე გავრცელებული დანაშაულები უკანონო მიგრაცია, ძარცვა, ნარკოტიკებითა და იარაღით ვაჭრობა და ყაჩაღობაა. პოლონელი ოფიციალური პირების ინფორმაციით, 5 მარტს დეპორტირებულ საქართველოს მოქალაქეებს შორის იყვნენ 24 58 წლის მამაკაცები, რომელთა სადეპორტაციო ტრანსპორტირებაც პოლონეთის სხვადასხვა კუთხიდან მოხდა.